მშობლისთვის დიდი სადგევარია ხო შვილის მომავალი ბავშვი ძალიან პატარა არის და ამ ეტაპზე ესეთი კატეგორიებით მისვლა სექტანტური დააფრთხობს ბავშვს. ხა ვერ მოვარიდებ სოციუმს, მოდი ვთქვათ, რომ ყოველ შემთხვევაში ყველას მოუწევს სოციუმთან ურთიერთობა. ჩემ შვილებსაც სოციუმთან ურთიერთობა არ აცდება, რომ გაახდინენ სრულწლოვანი და გავიდნენ ინსტიტუტში და თავისი მაგრამ ისინი უკვე ამას ახლა მომზადებული შეხვდნენ. თქვენც ისე კი არ წარმოიდგენოთ, რომ სადაც დაკავთ ბავშვი იქ ახლა რაღაცა სისულელე სასწავლიან. ამ რწმენით ძალიან ცუდად იქნებით. არა, თვალყური ადევნეთ, ის მაინც დედა პირველია, მამა პირველია შვილისთვის, ავტორიტეტები თქვენ უნდა იყოთ და ეს დამხმარე საშუალება არის ის ბაღი, რომელშიც თქვენ ატარებთ იმის გამო, რომ მუშაობთ, დაკავებული ხართ. აბა ბავშვს ხوار დატოვებთ მარტო. ხო, რო იყოს პირობები, რომ მანდ კიდე ვიღაცეები ცხოვრობდეს, გეხმარებოდნენ, ან დედა, ან რაღაცა კიდე მოვარიდებ იმას გარკვეულ დრომდე. მაგრამ არ შეგაშინოთ, მაგან ქალბატონო, არანაირად. თქვენთან მეტი დრო და გაატაროს, თან თქვენ დაკავებული ხართ, რაც მე ვიცი. დროს მაინც უნდა გამოვნახოთ და თვალყური ვადევნოთ. ამ ეტაპზე იმდენად პატარა არის, რომ ამ სამყაროს, რომელშიც იგი არის გაოცებული უყურებს და სამყაროს ნივთებთან ურთიერთობს. ჯერ კიდევ ისეთი თვითშეგნება არ აქვს, რომ იაზრონოს. ჩვენ ვეხმარებით ელემენტარული კითხვის დასმით, აი კითხვების დასმით, აი ეს მზე, როგორ ფიქრობ, ვინ შექმნა, როგორ ნელ ინფორმაციას ვაწვდით. არ დავაფრთხოთ ბავშვი. სექტანტებს არ დავემსგავსოთ და არ აუკრძალოთ და არ შევაშინოთ, რომ საზოგადოება ჩვენ ტყავს გაგვაძლევს. არა კაცო, ღმერთი ახლა რა საზოგადოებაც თანო ჩაგვაგდოს, ღმერთმა იოსები ჩააგდო, ღმერთმა ისეთ საზოგადოებაში უნდა გამოთაყვანებულიყო. არა, ღმერთი არ მოშორდება არავის. თქვენი სიყვარულით, მეუღლის სიყვარულით, როცა თქვენი სიყვარული პირველ რიგში ღმერთზე არის გასწორებული და მართლაც პირველ რიგში თქვენ უნდა იზრუნოთ თქვენ თავზე, როგორი მიმართება გაგვართ და ილოცოთ. ესე იგი, იარაღი მშობლის ლოცვა არის, ბავშვი რო გადის. აბა ჩვენ სოციუმში ვერ გავყვებით. ხო, ვერ გავყვებით ჩემს შვილს ინსტიტუტში, იმაში რომ მიდის, რა ვქნა ახლა. ამიტომ მე მაქვს იმედი და რწმენა, რომ ღმერთი არ მიატოვებს მას და არც ესეთი ესენი არიან უკვე ბრიყვები, რომ სხვის ქეიბზე იარონ. ნიადაგი უჩაყრილია. დანარჩენი უკვე ჩემზე აღარ არის დამოკიდებული. სარაკი პატარა ჯერ ძალიან პატარა, სულ ყმაწვილი, როდის ეგადავა ქალობაში, არასრულწლოვანია. დასაწყისია რა, დასაწყისი და მეტ დროს როცა დაყობს თქვენთან, აი თქვენი თავი არ შეთავაზოთ, თქვენი პროფესია არ შეთავაზოთ, რომ აგრები ვართ, ყველაფერში დავანახოთ, რომ ღმერთის ხელი ურევია, თქვენ რო გაჩნდი, მე რო გავჩნდი. პატარა სურათებით შეიძლება ვაჩვენოთ. 2-3 ძალიან ბავშვის სცენაზე უთხრათ, რომ სამყაროში არის ღმერთი. პატარები რო იყვნენ ჩემი ბავშვები, აბა ზუსტად ასე უდგებოდეთ, სექტანტურად კი არა. კითხულობდნენ, გვისმენდნენ. ესე იგი, ხშირად რომ საუბრობ, მე ის ბავშვი ისმეს. თუ თქვენ ხშირად ისაუბრებთ, თქვენ მეუღლესთან ერთად და არ იქნება კამათი ამ თემაზე და არ გადაუმტკიცებთ ვინ ჭკვიანია მათ, ხო და უნდა აღიაროთ ოჯახში მამაკაცის ავტორიტეტი ღმერთიდან და არა ისე ბოროდათ არ უნდა ისარგებლოს. თქვენი საუბარი ამ თემაზე ისროს, ის ისმეს. არ გეგონოთ, რომ ის არ ისმეს. ყველაფერს თქვენგან ისრუტავს ის. და ეს ბაღი გჭირდებათ სოციალური იმაში, ხო ის ახლა იდეოლოგიად კი არ აღსდიან. გარკვეულ პერიოდს გაივლის ეს დაკავებულობაა, რომ თქვენ იყოთ სამუშაოსთვის დაკავებული. აბა თქვა, ხელს არავინ არ გიწყობთ სხვა, ხო? ამიტომ ეს ნუ შეგაშინებთ. არ არის იმ მდგომარეობაში, რომ ეხლა მონაზვნად აღვეცოთ და დავაპატიმროთ სახში. არა გაქვთ ამის ღმერთმა ასეთ პირობებში ჩაგაყენათ, რომ თქვენ სხვანაირად არ შეიძლება. არ შეიძლება მიბაძვა რომელიღაც, ვთქვათ, ჩემს მდგომარეობას არ უნდა მიბაძოთ, არ არის სწორი, ინდივიდუალური არის. თქვენ მაგ ვითარებაში ისე კი არ უნდა გაიგოთ, რომ რაკიღა იქ დადის ამ სკოლაში, დამთავრდა ეს всё, დამთავრებულია. არა, ჩაჯდება ჭკუაში, მანამდე ნიადაგ თესლს ჩაუგდებთ საუბრებში და კითხვებს დაუსვამთ და მომამზადებთ. ახლა ტექსტს ისე ბავშვი ჯერ ვერ გაიგებს. შეიძლება დაძინების წინ მოუყვეთ ძალიან ისეთი, აი როგორც ბაბუა ზღაპარს უყვებოდა. მოუყვეთ აი სამყაროზე, რა შექმნა სამყაროს. ბავშვი ძალიან ბავშვურ ენაზე. რო იზრდება ეს მერებს დით ჩვენს ლექსიკონს, ვართულებთ და მე სრულწლოვანი რო ხდება, უკვე წიგნთან ურთიერთობას ვასწავლეთ და შევეესმაში. იმ გაგებით კი არა რომ კონფლიქტში აღმოჩნდა იმ ჯგუფში სადაც ის ცხოვრობს. ჩვენ სკოლაში მეც დავდიოდი, მაგრამ კი არ გამოუთაყვანები ვარ არავის. მართალია დიდხანს არ მომიწია ქსიარული გამოვედი ჩემი ისტორია თუ იცით. ასევე ინსტიტუტში იმის გავლენა მე არ მქონია, გავცხრილი ეს ყველაფერი. ასე რომ ღმერთი იყო ჩემი პატრონი. ასე რომ გააჩინა ღმერთმა როგორ გონიათ იმას გადააგდებს? ამ რწმენით იყავით რა, გამსჭვალული. მე არც დედას აღუზდევარ ამ საკითხებში, არც მამას, არც სკოლას, არც საზოგადოებას.
ხო, თქვენ კიდევ უფრო ახალგაზრდები ხართ და ისეთ დროზე მოხვედით, რომ ლიბერალიზმი მაინც იყო ამ საკითხში და ისეთი კაკაკუკი ათეიზმი მაინც არ იყო თავში რომ გვიკაკუნებდით და ჩაკეტილი ვიყავით. თუ მე გამომიყვანა, იზღმერთე კაცო, თქვენ რატო გაგწირავთ, არ გადამრიოთ. მე გადამარჩინა, არავის ჩემთვის ეგ არ უსწავლია. ჩამოაყალიბა ამცილა ქუჩას, მაიმონობას, ვიგინდარობას და ვინ იყო ის მასწავლებელი, ვინ? აი, ვისაც ახლა ჩვენ მე ვლაპარაკობ. თორე ეს ადამიანს მოეწოდებინა ჩემთვის, ის იქნებოდა ჩემი გაკერპებული, რომ აი მან მასწავლა, აი მან შემოიტანა ჩემში ეს სიყვარული. ეს რწმენაში დავიტოვოთ და ნუ შეგაშინებთ ეგა. თავარია კერპად არ დაასახოთ შვილი და თვალყურიადევნად. მიეცით ბავშვობა ჯერ ითამაშოს, გაერთოს. არ მოუკლათ ბავშვობა, სათამაშოები. მაგრამ სერიოზულად ველაპარაკოთ. ენის მოჩლექით ბავშვს არ ველაპარაკოთ. აი თითქოს დიდია, პატარაა, მაგრამ დიდი პატარა ადამიანია. აი ველაპარაკოთ როგორც დასრულებულ ადამიანს, სერიოზულად ველაპარაკოთ, გამართულად ენის მოჩლექვით არ ველაპარაკოთ და დაველოდოთ იზრდება, ნელ-ნელა პატარ-პატარა დოზით მივაწოდოთ ღმერთი როგორც თვალსაჩინოება სამყაროში. მე რასაც უყურებს, კითხვები დავსვათ, არ შევაწუხოთ. ტვინი არ ამოუღოთ, არ ავჩქარდეთ. ღმერთს ვაცალოთ, ვილოცოთ უფრო მეტი. რომ დავაძინებთ, ღმერთს ვთხოვოთ, რომ შვიდად დაიძინოთ, შვიდად ადგეს, არ დაგვიკარგოს, ღმერთო არ დაკარგე, შენთვის მინდა გაიზარდოს. მადლობა, გააჩინე, მაგრამ მასწავლე როგორ მოვიყვანო შენამდე. ჩვენი დამსახურება არის ღმერთთან ურთიერთობა ლოცვით, თორე ბავშვის ტვინში ჩვენ ვერ შევალთ. ზედმეტად არ უნდა შევაწუხოთ, არ ვაიძულოთ, არ მივატოვოს, არ გაიქცეს და ავტორიტეტი ოჯახში დედმამა უნდა იყოს და არა ვიღაცა სხვა. ის ვიღაცა თუ ჩვენზე უკეთესია, რაჯობია. ეხლა ავტორიტეტი ჩემთვის დედმამა არ ყოფილა, მაგრამ არც გარეთ მყავდა ავტორიტეტი, რომ ვთქვა, რომ ზოგი ისემ შორის ზოგიერთი ადამიანებისა, რო იტყვიან, აბა ვინ იყო მასწავლებელი და დაასახელებს. მე რო დამისვათ ეს კუთხე, ჩემი მასწავლებელი არავინ არ იყო. რაღაცა ცუდაობა არის მართლაც, კი არ ვიტყუები. ვერ დაგისახელებთ, აი ვინ არის ჩემი, აი ვის დაასახმასა, არავის. სკოლა მივატოვე მე 6 კლასიდან და ექსტერნად დავამთავრე. უმაღლეს სასწავლებელში კიდე ვინ შეიძლება ის მარქსისტი მასწავლებლად და არც ერთი. არა და რო იტყვიან ის არის ჩემი მასწავლებელი, ხო, აი პლატონის ძახის სოკრატეა მასწავლებელი. რაღაცნაირად გიადვილებს გზას მასწავლებელი, მაგარი რამეა ისე რა. რა კარგი რამე იქნებოდა. ღმერთმა ასე ენება რომ მე არ მყოლია მასწავლებელი არც ამ საკითხში. არც ვთქვათ ხელოვნების ისტორიის საკითხი. აი ეს იყო ინსტიტუტს გადაბარებული, ეს იდეოლოგიზირება რაღაცა სისულელე, იმაში რომ დარჩენილიყავი, მიქონებოდა დებილი. ამიტომ დავიწყე თვით განათლებაზე მუშაობა, მე დიპლომი დიპლომატ კაცი, ამას რა მნიშვნელობა აქვს, ხო? თუ ახლა მე არ მიმატოვა ღმერთმა, რატომ მიგატოვებთ თქვენ, ხო? როგორ აღზარდოთ, კითხვა ითქვა. ესაუბრეთ პატარ-პატარაზე, ძალიან ისე ძილის წინ, ზღაპრები არ მოუყვეთ რა ის ზღაპრები, რაღაც ჯადოსნური, არ არის სწორი ზღაპრების მოყოლა. არ არის, ბავშვები არ გავზარდოთ რომანტიულად, არა, რეალიზმი შემოვიდეს, ცხოვრება როგორია რა არის, ბავშვის ენაზე, აი მის ცნობიერების დონეზე დავიყვანოთ და შიგადაშიგ ლაიტმოტივად იყოს, რომ ჩვენ სახლში არის აი სამყაროში, აი დედამიწათლებს გლობუსი ვაჩვენებთ და დედა ღმერთი ყავს, აი გონიერი არსება, აი როგორც мама, როგორც დედა, ბავშვის ენაზე კითხვებს თუ დასვას, თუ ავალაპარაკეთ ბავშვი და კითხვები მეტი დაგვაყარა, აი მე ჩვენ უფრო პასუხებს უკვე მივაწვდით მაგას. ამ ეტაპზე კი მე არ ფიქრობ იმას, რომ დავაჯინოთ გოგონა და შევაწუხოთ. არა, დედას უყურებს, დედა რას ლაპარაკობს, რით არის დაკავებული мама, თქვენ გბაწავთ იგი, რო იცოდეთ. და როგორც კი ეს გაიზრდება თქვენი მიბაძვით, მერე ეს პრაქტიკული მიბაძვი თეორიაში გადაიტანეთ. მერე ვთქვა 12 წლის საათი 11-12 უკვე დაჯდება ჭკუაში. ჯერ პატარაა იგი ამ სამყაროსთან კიდე როგორ არის, ამორთული არ არის, ისევ სამყაროში არის. უპირისპევი რაღაცეები. უყურებს აბსოლუტურად ყველა, სულ ემოციით უყურებს ყველაფერს. ბავშვის სამყარო, მიკრო სამყაროა, მაგრამ საოცარია. ვერავინ ვერ გაიგებს ბოლომდე ბავშვის სამყარო რა არის. ჩვენც მანდიდან მოვდივართ, ხო? ჩვენც მანდიდან მოვდივართ და მე ჩემი მეხსიერება იწყებს აქ სადღაც 5 წლიდან. ბუნდოვნად მახსოვს 3 წელი ბაბუა ჩემს ხელში რომ ეს ძალიან ბუნდოვნად. მაგრამ ცხადად რომ ყველაფერი მახსოვს, ეს არის 5-6 წელი. ყველა დეტალი მახსოვს. და ახლა ჯერ პატარა არის, ხო? 3 წელია, ხო, 3 წელი. ბავშვი ჯერ უფრო საყვარელია, ტიკ-ტიკებს გამიგეთ. რაღაც აი ფეხის ადგამას სწავლობს ინტელექტუალური გაგებით. საგნებს იმას უსინჯავს, ეს რა არის? სულ კითხვებს ვამს, რა არის? მამიკო ეს რა არის? დედიკო ეს რა არის? პატარა განცდა ბავშვური სამყარო აქვს და ცოდვილი ბუნების მატარებელია. მაგრამ
ჯერ ცოდვა არ გაფართოებულა და ცოდვა პრაქტიკაში არ გამოსულა. აი ჩვენი ვალი არის ცოდვის საზღვრები არ გაფართოვდეს ბავშვში. რო იზრდება გაზდასთან ერთად. ის დავტოვოთ შეზღუდულ ფორმაში ჯერ ჩვენ უზღუდავთ და მე თავად თავის ინტელექტით თვითონ შეზღუდავთ თავის ცოდვას და გააკონტროლებს. ამიტომ თავიდანვე მივაწოდოთ ინფორმაცია. არის საბავშვო ბიბლიაც, წავიკითხოთ რომელიღაცა ისტორია, დავითისა და გოლიათის ამბავი, არ დაშავდება ამით, ხოლოდ ზღაპრებია რაც წერია ტექსტობრივად, კითხვებს დასვამს, რომ რეალურია, ის გოლიათი ადამიანია, დიდი ადამიანია, ხო? ასევე შევარჩიოთ კიდე ადგილები არის, თქვათ, ქრისტეს ცხოვრებაზე არის ადგილები, ბავშვები რომ მიდიან ქრისტეს, ან ეგ ადგილებია. მოუყვეთ პატარა იგავები, მოუყვეთ იესო ქრისტეს იგავები, აუხსნათ. გაიგებს, ბავშვი გაიგებს, ნუ გეშინიათ ამას. თქვენ უთხარით, ის მოისმენს. კითხვებს რო დასვამს, გაუგებარ კითხვებს, აი მისთვის გაუგებარ კითხვებს, აი აქ შეიძლება შევიტანოთ სიცხადე თუ სირთულეს წარმოადგენს ჩვენი რაღაც გარკვეული ტექსტი. ხო? აი პირველ ეტაპზე ეს არის საჭირო. არავითარი გადაღლა, არავითარი განხილვა. ღმერთს მივანდოთ. ჩვენზე რაც არის ეს არის, ჩვენ წიაღში მამა არის, თქვათ, არაგულგრილი ღმერთის მიერ, დედა არის არაგულგრილი და საერთოდ დილით რო დგებით ყოველ დღე. ორი სიტყვა ღმერთს უთხარით. არ ვიცი ღმერთო რა მელოდება დღეს, რას მიმზადეს ჩვენს და დაბრკოლებები გადამალახინე. შეიძლება შემხვდეს დაბრკოლებები და აი ისე გამატარებინე ეს დღე რომ სულ შენზე მაფიქრე. გამაკეთებინე საქმე შენთვის. ორი სიტყვა არ არის საჭირო რა ტრაქტატი უთხრათ. გულიდან ეს როგორც ბავშვი ისე ვილუყო, როგორც აი ესე ჩვენ ბავშვი ვართ. ჩვენ ღმერთის თვალში პატარა ვართ ესე იგი. ამ გაგებით, ხო? ამიტომ თქვით ორი სიტყვა. აი ეს იფიქრეთ ეს, მეტი არაფერი არ არის საჭირო. არ ჭირდება ამასი ბრძენთახმობანი ტექსტების დაზეპირება, ხატებს ლოშნა, სანთლების ანთები. ეს ყველაფერი არის რა არის დეკორაციები. თითქოს იცი ამით მოწონებული ვიქნებით. გულში იყურება ღმერთი, გულში. ჩვენს განცდებში არ არის მჭევრმეტყველება საჭირო რა 20 წუთიანი ლექცია წაიკითხო და აქ სადღე გრძელოსავით სუფრაზე თამადებმა რო იციან ტყეტყელი სიტყვები და არც ერთი გულიდან არ მოდის. ამაჟო ერთი თქვი და ისეც გულიდან მოდიოდეს გაცილებით ჯობია, იმიტომ რომ გულში რაც არის იმას შვება ღმერთი. იმას იღებს, იმას თავის იმაში. ამიტომ გულში მოვათავსოთ ღმერთის სიყვარული და ამას რო უყურებს შვილი ახლა როგორი დამოკიდებულება გაქვთ თქვენ? როცა მერე ტას გიკრავენ და რო ეტყვი, იცი? მადლობა ღმერთმა მომცეს ნიჭი. შეაქეთ ასე რომ ნიჭი გაქვთ ღმერთიდან არის. ასევე თქვენი მეუღლეც. თქვენ ხომ ორივე ამ საკითხში ხართ კოლეგები. და არანაირად არ უნდა იყოს აქ გარკვეული დაპირისპირება და ერთი გარკვეული თხოვნა სავით არ არჩევა, თხოვნა. არასოდეს ბავშვის თანდასწრებით ქმარი არ გააკრიტიკოთ. არასოდეს. ცალკე თუ რამეა ისეთი ის ბავშვმა ეგ არ მოისმინოს. ბავშვის თვალში დატოვეთ ავტორიტეტი მამა, მით უმეტეს გოგონა არის. ხო, დედა რა თქმა უნდა, იმ თავით უყვარს, რა თქმა უნდა მაგას ლაპარაკი თქვენ ატარეთ მოცლით და გაცილებით მესმის ხალი რატომ არის უფრო მემული ბავშვთან. მაგრამ ახლა მე საკუთროდ რაღაცა ეგრე არ არის. არა, ბავშვის თვალში ავტორიტეტი მამა ყოველთვის დატოვეთ რა, ყველა საკითხში. რამე შეგეკითხებათ, არა, მამასთან მოვილაპარაკოთ და აი აქედან უკვე ბავშვი შემოდის პრაქტიკული ქრისტიანობა. მერე ამის ცნებებითა და ლოგიცირება ხდება ბიბლიის მეშვეობით და გაუადვილდება ამის ახმა ბიბლიაში რაც არის ჩემო ქალბატონო. ასე რომ ამაზე არ იდარდოთ. ამ ეტაპზე ჯერ ვერაფერს ვერ ხედავ ისეც რომ არიქა სკოლა. არა, გაიზარდოს, სკოლაში შევიდეს, არ არის პრობლემა კაცო ეგა. გლიჩიში ცხარი ვის გაუწყვეტია? რას ლაპარაკობთ? ხო, ჩვენ ვაფიქსირებთ ვანაძე კრიტიკოსები. მე თვითონ კრიტიკული უნარი გამომუშავდება ბავშვს სწავლაში. და არ არის პრობლემა გაცხრილავს რაც არის და საჭიროა პროფესიის აღება, სწავლა. ახლა აღარ ვიაროთ აღარსათ მაშინ. ვესროლოთ ყველა სხვა, ჩვენი კრიტიკა ისე კი არ აღიქვათ რომ ყველა გადავყაროთ დედამიწაზე რაც არის. უბრალოდ როგორ ვიცხოვროთ ამაში გვიტევს ისა ჩვენ არ შევცდეთ. ჩვენ ვიყოთ საზოგადოებაში და არ გავისვაროთ. საზოგადოებიდან ვერ გავდგებით, მონაზვნობა არ არის სწორი, ბერობა არ არის სწორი. ხო, საზოგადოებაში ვიყოთ, მაგრამ არ ვიყოთ საზოგადოების გავლენის ქვეშ. ხო, ალყიათა საკრებლებში თუ დავჯდებით, ალყია არ გავხდეთ. პირიქით ისინი ჩვენი ლაპარაკის მერე ან თუ არ გარდაიქმნებიან, მოგშორდნენ მაინც, ხო? ასე რომ ეს დაიმახსოვრეთ, მე უფრო ახლა ვისაუბრე, ვიდრე შევამოგეცით, იმიტომ რომ ჩემს მომცემი მათ თქვენი მეუღლე არის და ისეც არანაკლებად გონიერი ადამიანია, მე ასე ვფიქრობ.
და ანალიზის უნარი აქვს. ღმერთს მადლობა რომ შეგახვედრეთ ერთმანეთი და ბოლომდე თუ გაიტანთ ერთმანეთს დიდი სიყვარული იქნება ეს ღმერთი ჩაიყენეთ სხვაში და გაახსოვდეთ რომ არასოდეს ქმარს არ დაუწყოთ კამათი რაღაც საკითხებზე. თუ მართლაც ცდება შეიძლება ისეთნაირად გააგებინოთ რომ უცდომელი არავინ არ არის რომ მისი მამაკაცური ღირსება არ დაიცეს რა. ამას ბავშვი დაინახავს და უკვე თქვენ მხარეს დაიჭერს. და ემთავითე უკვე მამის დამცირება წავა. ავტორიტეტად თქვენ ორივე უნდა იყოს ავტორიტეტი. ორივე ერთია. ორივე ერთხორცი არის. ხო, არ შეიძლება მის გაყოფა დედა, მამა, შვილმა არჩევანი გააკეთოს ან ერთის ან მეორის მხარეზე. მაგრამ იერარქიის თანახმად კაცს მისცა ეს. ესე იგი თქვენ სახლში, აი სადაც თქვენ ახართ, მანდ განწესებული მღვდლად, მღვდელმა სიტყვა არ შეგაშინოთ ეს. აი ეს არის. აი ეგ არის მანდ ღვთის კაცი. და თქვენ ეს უნდა დაიჭეროთ. ხა თეოლოგიაზე კი არ არის ლაპარაკი განსწავლულობა და ვინ მეტი იცის. აი ეგ არის ეგ, რომელიც ღვთის განწესებულია მან და ქალი კიდე ამის დამხმარე საშუალება არის სიყვარულში და ბედნიერებაში. ამას უნდა აფასებდეს მამაკაცის და ღმერთს მადლობა უნდა უთხრეს, რომ ღმერთო ასეთი ქალი რო გამიჩინე გვერდზე მყავს. ამ სითბო სიყვარულში ბავშვი რო გაიზრდება, რომელი საზოგადოება წაგართმევს ჩემთვის წარმოუდგენელია. ეს შეიძლება თქვა მეტი არა ჩემო კარგებო.